იუბილეას კოლა ეს ისე ორი წელი შევსრულდით, უკან მესამე წლისათვლა დავიწყეთ ჩვენი წარმატებული საქმიანობისა და საინტერესოა ის, რომ ჩვენ 2015 წლის 9 დეკემბერს შევხვდით 29 მოსწავლეთა და 32 მასწავლებლით, ანუ მასწავლებელი სჭარბობდა მოსწავლეს. დღეს გაუთხმაგებული, გახუთმაგებული რაოდენობით ვართ მოსწავლეებით, 120 მოსწავლე ყავს დღეს სკოლაში, 40-მდე მასწავლებელია, ორი წლის განმავლობაში ეს არის ფიქრობ ძალიან დიდი წინსვლა. ორი წელია რაც სკოლაისის მოსწავლე ვარ და ჩემს თვალწინ ვითარდება ყველა ის წარმატება, რასაც სკოლაისი აღწევს, დაწყებული მედალოსანი მოსწავლეებით, ასევე თითოეულ პროექტში მიღწეული წარმატებითაც, სხვადასხვა პროექტებს თვითონ სკოლაც ახორციელებს და რაც მთავარია გვაქვს არაფორმალური განათლების პროგრამა, სხვადასხვა კლუბები, რომელშიც რა თქმა უნდა აქტიურად ვართ ჩართული ბავშვები. ჩვენ ერთი სემესტრის დაწყებული ქონდა მუშაობა ACE-ის, რომ გადმოვედით, უკვე ორი წელია ACE-ის მოსწავლეა ჩემი შვილი და არ ვნანობ არც ერთი წუთით. ყველაზე მთავარი რაც ჩემთვის როგორც მშობლისთვის არის, გარდა საგაკვეთილო პროცესისა, ყოველმხრივ ეწყობა ჩემ შვილს ხელი, რომ მიეჩვიოს თავისუფალ აზროვნებას, ჩამოყალიბდეს პიროვნებად, განვითარდეს ჰარმონიულად, რაც ჩემთვის ძალიან დიდ პლუსად ვუთვლიმ ეს სკოლას. ჩემს შვილს არ სჭირდება არც ერთ საგანში რეპეტიტორი და ეს იმდენად უცხოა და იმდენად პრობლემურია ჩვენი დღევანდელი საგანმანათლებლო სისტემისთვის, რომ ნამდვილად ღირს ეს სკოლაში მოსვლა იმისთვის, რომ ბავშვი მთელ დროს ატარებდეს სკოლაში და არ უწევდეს შემდეგ სხვა მასწავლებლებთან სიარულის საგაკვეთილო პროცესის შემდეგ. მე მიხარია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ჩვენი სკოლისთვის, დღეს ჩვენთან სიყვარულით მოდიან ბავშვები, აქ იძენენ არა მარტო ცოდნას, არამედ სწავლობენ სიყვარულს, სწავლობენ ურთიერთობას და მე მჯერა, რომ კიდევ მრავალი ათეული წელი ჩვენ ვიქნებით ერთად. ACE, მოსწავლეები, მშობლები და რა თქმა უნდა ჩვენი გოლები. Shame, it is getting to the house. We've lost it again.